გამარჯობა, ქალბატონ თავდაცვის მინისტრო, მადლობა რომ გვეწვიეთ არტარეაზე. Თუ იცით ეს რა არხია საერთოდ და ცალი თვალით მაინც თუ შეგიხედავთ ჩვენთვის. სამწუხაროდ არა, მაგრამ იმის შემდეგ რაც თქვენები დამიკავშირდნენ იმის მე უკვე დავინტერესდი, არ ვიცოდი ამ არხის არსებობის შესახებ ჩვენ და სამარცხვინოდ. მოგესალმებით და მივესალმებით თქვენს მაყურებელს. კავადონ თინა, კარგია მინისტრობა. Უფრო საპასუხისმგებლოა, ალბათ ეს არის ყველაზე მთავარი განსხვავება ყველაფერ იმასთან, რაც აქამდე მიკეთები. გაცილებით უფრო მეტი რამ არის შენზე ხა დამოკიდებული, ვიდრე ვთქვათ, როდესაც ხარ დეპუტატი ან ყველაფერ დანარჩენი, რაც აქამდე მიკეთები. ამ თვალსაზრისით, ბუნებრივია, ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან დიდი პატივია ჩემთვის, რომ ვაკეთო ეს საქმე. იმედი მაქვს ჩემ ხელს და კვალს დავატყობ ამ სამინისტროს. როდესაც პოლიტიკურ კარიერას ებმები ადამიანი ალბათ ყველაფერს წარმოიდგენ ხოლმე, რომ შესაძლოა დაიკავო ბევრი სხვადასხვა პოზიცია, მაგრამ აი თავდაცვის მინისტრობა თქვენთვის თუ იყო ეს მიზნებში საერთოდ თუ შედიოდა პერსპექტივაში? Ну, როდესაც პოლიტიკურ კარიერას ვიწყებდი, იურისტი ვიწყებდი და შესაბამისად თქვათ, ჩემი ფიქრები და აზრები უფრო ვიწრო სპეციალობით იურისტები რომ არიან ხოლმე, ალბათ იმ ზღვარზე დადიოდა და იმ არეალში მოძრაობდა. თუმცა ამავდროულად, როდესაც პოლიტიკურ კარიერას იწყებ და იმ მასშტაბის და ტიპის პრეტენზიები გაქვს, როგორც რესპუბლიკელებს ჰქონია ამ პარტიის არსებობის მანძილზე, ძალიან ბევრი მომენტი იყო, როდესაც სწორედ სახელისუფლებო კოალიციებში ვიყავით ჩვენ და ხელისუფლების ალტერნატივად მოვდიოდით. ასე დროს რა თქმა უნდა ყველაფერზე ფიქრობდა, ყველაფერი შესაძლებელია, ყველაფრისთვის მზად უნდა იყო. ეს სპეციფიურად შეიძლება არც ერთ სამინისტროზე, არც ერთ კონკრეტულ უწყებაზე არ ფიქრობ, მაგრამ იმაზე ნამდვილად ფიქრობ, რომ იმ მასშტაბის პასუხისმგებლობას იღებ, სადაც კომფორტი იმისი რომ აირჩიო, რაღაც იფიქრო, რომ იქ უფრო კომფორტულად ვიგრძნობ თავს, ამ უწყებაში უფრო კარგია, უფრო მშვიდია, უფრო ადვილია, ამის კომფორტი არ აქვს. პიროვნულად მე თვითონ ну, არ ვიცი, ხომ მიცნობს და თქვენ დიდი ხანია მიცნობთ, არ ვეკუთვნი იმ ადამიანებს, ვინც ეძებს ესე დადის და ეძებს ადვილ ამბებს და საკუთარ თავისთვის კომფორტული სივრცის შექმნას პირიქით, რაც უფრო დიდია გამოწვევა, უფრო მეტად მოტივირებული ვარ ყოველთვის და უფრო მეტი აზრი ეძლევა ჩემს ცხოვრებას და ყველაფერ იმას, რაც ვაკეთებ. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ თავდაცვის სამინისტრო შესაძლოა ერთ-ერთი ყველაზე დიდი გამოწვევაა დღევანდელ საქართველოში, ვთქვათ, ფინანსთა სამინისტროსთან ერთად, რომელზეც თუ ჩაგაბარებენ პასუხისმგებლობას, ნამდვილად ჭირდება სრული მობილიზაცია, სრული კონცენტრაცია. თუ კი რამე უნარი, ნიჭი, გამოცდილება გაქვს, ამ ყველაფრის ერთად ერთმაგიდასთან თავმოყრა და მუშაობა. ხალბატონ თინა, იურისტობა ახსენეთ თქვენ, თინა ხიდაშელი, კარგი იურისტი, კარგი მოდებატე, აქტიური მოქალაქე, საკმარისია ეს თვისებები, რაც დრითაც თქვენ ახლა უკვე ხართ პოლიტიკაში წარმოდგენილი, იმისთვის რომ თავდაცვის სფერო მართოთ. აი რა გაკლიათ ბოლო ფოლოხანებში თქვენი, ვთქვათ, დგომა ჯარის წინ ბერმა კრიტიკულად შეაფასა, რაღაცები არ იცით, აი რისი სწავლა გჭირდება? ხო, ეს კონკრეტული შემთხვევა ძალიან სასაცილო იყო, იმიტომ რომ ეს არ იყო ჩემი დგომა ჯარის წინ, ეს იყო რეპეტიცია, სადაც იცით რეპეტიციაზე როგორ ხდება. ამიტომ მე ამ ყველაფერში კიდევ უფრო მეტი პოზიტივი დავინახე ჩემი ცხოვრების მთავარი პრინციპებიდან გამომდინარე. თუმცა ალბათ როდესაც თავდაცვის მინისტრი ხარ, ეს კომფორტი ნამდვილად აღარ გაქვს. რაც მე არც კი მინახავს ის ფოტოები, რომელიც დაიდო თავდაცვის სამინისტროს ვებგვერდზე. იმიტომ რაღაცა ეს არ არის თემა, რომელიც მაინტერესებს და რომელსაც გავაკონტროლებ, რომ ეს ფოტოზე კარგად უნდა გამოვიყურებოდე, ან ზუსტად ისე უნდა გამოვიყურებოდე, როგორც სადღაცას გაიდბუქებში წერი. ხო, ეს ალბათ ესთვისება მაგლია, თუმცა ჩემი ამოცანა ძალიან მარტივი იყო, იყო რეპეტიცია, დილით გავიგე და ჩამჯექი მანქანაში და წავედი. მინდოდა რომ ჩემი თვალით მენახა ის, რასაც მეორე დღეს მთელი მსოფლიო ნახავდა და იქ ეს ძალიან მნიშვნელოვანი წურთნებია, რომელიც დავიწყეთ ერთ-ერთი ყველაზე დიდი, ერთ-ერთი არა, ყველაზე დიდი, რაც კი ოდესმე ქვეყანაში ყოფილა და ყველაზე მნიშვნელოვანი თავისი მასშტაბით და თავისი ფუნქციით და ამიტომ გაქვს სურვილი, რომ რადგან თან პირველი ღონისძიება თან ასეთი მასშტაბური და ასეთი მნიშვნელობის უფრო
დადასტურებულად და დარწმუნებულად იცოდე, რომ ყველაფერი წესრიგში. ამიტომ არანაირი მნიშვნელობა არ ქონდა იქ, მე ხა ქურთუკი მოხვრებული ვიქნებოდი თუ ჩაცმული. მარტივი დასანახია იქ, რომ 20 ზომით უფრო დიდი ქურთუკი მაქვს, რაც იმას ნიშნავს, რომ ის ჩემი არ იყო და იქ იმ კონკრეტული გარემოს გამო ციცი. იკერავენ ტანსაცმელს ისე თქვენ. არა, არ მიკერავენ ტანსაცმელს, მე არ ვაპირებ სამხედრო ფორმით სიარულს ამაზე მე. ეს მე ვთქვი, თავდაცვის მინისტრი თავარი შეცდომა, რომელიც არავისი შეცდომა არ არის, ეს იმ რეალობის ბრალია, რომელშიც ჩვენ ვიყავით და სწორედ ეს რეალობა უნდა შევცვალო, ესეც არის ერთ-ერთი ჩემი ამოცანა და ფუნქცია. თავდაცვის მინისტრი ის არ არის ჯარისკაცი და ეს არ არის სამხედრო წოდების მქონე ადამიანი, არ უნდა იყოს, არამხოლოდ ის რომ არ არის დღეს, არამედ არასდროს აღარ უნდა იყოს და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პრინციპული საკითხი. ამიტომ ის ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში რაც მე მოვისმინე, რასაც ნაკლად მითვლიან, ეს ჩემი პლუსია. ის რომ არ მაქვს ჯარის გამოცდილება და შესაბამისად არ მახასიათებს და არ მაქვს ის მომენტები, რის გამოც თუ კი პრობლემებზე ვისაუბრებთ ჯარში, სწორედ ამ მომენტებით არის ეს პრობლემები შექმნილი. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს არის სწორედ თავარი სიძლიერე, რომელიც მე მაქვს. წმინდა, სუფთა, თავიდან ბოლომდე სამოქალაქო წარსულის მქონე ადამიანი, ასევე სუფთა პოლიტიკური წარსულის მქონე ადამიანი, რომელიც მოვიდა თავდაცვის სამინისტროში, ზუსტად იმიტომ, რომ თავდაცვის სამინისტროსგან გააკეთოს სამოქალაქო უწყება, რომელიც უზარმაზარ პასუხისგებლობას იღებს ქვეყნის თავდაცვის უნარიანობაზე, რომელიც ზრუნავს ქართული ჯარის სიმტკიცეზე, მაგრამ თვითონ არ არის ჯარისკაცი. და ეს არის ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი ალბათ იმ ყველაფერში, რაც მოხდა ამ ერთი კვირის წინ საქართველოში. ჩვენი მინისტრები, ჩვენ ყველანაირი მინისტრები ყოლია, სამხედროებიც და სამოქალაქოებიც, მაგრამ სამოქალაქო მინისტრებიც მუდმივად გამოირჩეოდნენ იმით, რომ ყაზარმებში ჩადიოდნენ, ჯართან ერთად დარბოდნენ, მათთან ერთად ვარჯიშობდნენ და საკუთარ თავს აქაც წარმოაჩენდნენ, რომ აი თან ჯარისკაცებიც იყვნენ. ეს არ არის სწორი და ეს სტერეოტიპი უნდა დავანგრიოთ და უნდა თუ ვამბობთ, რომ ჩვენ უნდა გქონდეს ნატოსთან თავსებადი სისტემა, მათ შორის თავდაცვის სამინისტროც, და თუ ამბობთ, რომ იქით მივდივართ, ნატოში მივდივართ, მაშინ კეთილი უნდა ვინებოთ და ეს ელემენტარული რაღაცები უნდა ვისწავლოთ და შევაკუოთ ამას. ქაუტონ თინა, ვიცი რომ ეცნობით სამინისტროში რა დაგხვდათ ინფორმაციას, ეს პროცესი მიდის, მაინტერესებს მინდია ჯანელიძე მოასწრო რამის გაკეთება ან გაფუჭება. მინდია ძალიან ორი ძალიან მნიშვნელოვანი ხერხი, შეიძლება მე ჯერჯერობით ყველა თანამშრომელთან არ მისაუბრია, ბუნებრივია, ეს ფიზიკურად შეუძლებელია, მიხვდოთ იმისა, რომ თითქმის 18 საათს ვატარებ ყოველ დღე სამინისტროში, რა თქმა უნდა, მე ვერ ვთხოვ ყველას, რომ ამის 12 საათამდე და პირველ საათამდე იქ იყოს და დაელოდოს, როდის მოუწევს მათი რიგი, რომ გავესაუბრო, ამიტომ ყველაფერი არ შემიძლია ვთქვა ჯერჯერობით, ასევე არის ნაწილი საკითხებისა, რომელიც ისედაც არ შემიძლია ვთქვა გამომდინარე უწყების სპეციფიურობით, მაგრამ ორი ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმა, რომელიც დაიწყო მინდია ჯანელიძემ და რომელიც ძალიან საწყის ეტაპზე იყო და უკვე მე გავაგრძელებ, ეს იყო ერთი თავდაცვის სამინისტროს, ანუ სამოქალაქო ნაწილის სტრუქტურული რეფორმა და მეორე ეს არის სტანდარტიზაცია, რაც სამწუხაროდ ქართულ ჯარში ჯერჯერობით კიდევ არ არის, ისევე როგორც ბევრ სხვა უწყებაში, თქვენ ამას ნახავთ სოფლის მეურნეობაშიც, ამას ნახავთ იგივე ინფრასტრუქტურის სამინისტროს ქვეშ არსებულ პროექტებთან მიმართებაში, როცა მთელი ამ 25 წლის განმავლობაში პრაქტიკულად ამ თვალსაზრისით ბევრი და დიდი არაფერი გაკეთებულა, ჩვენან ისევ საბჭოთა სტანდარტით ხელმძღვანელობთ, ან ფრაგმენტულად იქ სადაც ვთქვათ დასავლური პროექტი კარგად ფეხმოკიდებული იყო, ან ამერიკული, ან ფრანგული, ან ინგლისური და ასე შემდეგ პროექტები თუ იყო სამინისტროებში, მაშინ რაღაცნაირად იმ სტანდარტებზე არის ნაწილობრივად იმ პატარა სეგმენტში გადაწყობილი და ეს საბოლოო ჯამში ბუნებრივია იწვევს რამოდენიმე პრობლემას და ყველაზე დიდი მათ შორის ის არის, რომ ასე აწყობილი უწყება ვერ ხდება ეკონომიურად ეფექტური. აი ქაუტონ თინა, ჯანელიძე ახსენეთ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რასაც მე რა თქმა უნდა გავაკეთე. რაც შეეხება ალასანიას. აი რა იცით იმ ისტორიის შესახებ, რასაც ყვება ბატონ ირაკლი თავდაცვის სისტემების შესახებ. და რა გეგმა გაქვთ ამ მიმართულებით, განაგრძობთ ფრანგულ კონტრაქტზე? დიახ, ფრანგულ კონტრაქტზე მუშაობას და რა მომენტშია, რა ეტაპზეა ეს კონტრაქტი? მე პირველი დღიდან, რა თქმა უნდა, ხო რო გითხრათ, რომ ამ საკითხით არ დავინტერესებულ ვარ, მეთქი არც თქვენ დამიჯერებთ და არც მე გაკადრებთ ამას. ერთ-ერთი პირველი საკითხი, რაზეც ვისაუბრე, როგორც თავად ბატონ მინდიასთან, როდესაც პირველად ჩავხვდით,
ასევე მის ყოფილ მოადგილეებთან, თავად შესაბამისი დეპარტამენტების ხელმძღვანელებთან იყო, რა თქმა უნდა, ეს კონტრაქტი. მე ერთი რამე შემიძლია გითხრათ, გადაწყვეტილა და 100%-იანი დასტურით, რომ ამ კონტრაქტს ხელს მოვაწერ. და ეს დიდი ხნის მერე არ იქნება. რაც შეეხება თვითონ ალასანიას გუნდთან ურთიერთობას, თქვენ ძალიან ხაზგასმით ამბობთ ხოლმე, რომ ისინი თქვენი მეგობრები არიან. აი, რაიმე ტიპის უხერხულობა ხომ არ შეგექმნათ პოზიციაზე მოსვლით? არავითარ უხერხულობა არ მქონია მზარს კომუნიკაციაში მათთან. არა, ნამდვილად ასეთი არაფერი არ ყოფილა. პირიქით, მე ერთ-ერთი პირველი ადამიანი, ვისაც შევხვდი და ვესაუბრე, იმის შემდეგ, რაც საჯარო გახდა, რომ მე თავდაც მინისტრი ხდებოდი, იყო მიშა დარჩეშვილი, ირაკლის პირველი მოადგილე, იმიტომ რომ ჯერა, რომ ის ერთ-ერთი ყველაზე უფრო დიდი პროფესიონალია და მე პრაქტიკულად მუდმივ კომუნიკაციაში ვარ. უკვე თუ პოლიტიკურად და პარტიულად ვისაუბრებ, ვთქვათ, ალასანიას გუნდის წევრებზე, იმ ადამიანებთან, ვისთანაც მანამდეც მქონდა მუდმივ ურთიერთობა და კომუნიკაცია და არაფერი არ ხდება დღევანდელ საქართველოში ისეთი, რაც ჩვენს ურთიერთობას წინაღობას შეუქმნის ან პრობლემას გააჩენს. მე პოლიტიკის გამო ბევრი მეგობარი დამიკარგავს, მაგრამ ეს ხდებოდა მხოლოდ მაშინ, როდესაც ზნეობასთან არ ჩემი გაგებით და ჩემი გადასახედიდან ზნეობასთან არათავსებადი ხდებოდა მათი საქციელი და მათი საქმიანობა. ეს ნამდვილად ვერ გამოდგება ამ შემთხვევაში ვერანაირ კრიტერიუმ. მე ერთ-ერთ ინტერვიუშიც ვთქვი, რომ მე ვიცნობ ამ ხალხს იმდენი წელია და ისე კარგად ვიცი მათი, ვიცნობ მათ როგორც ადამიანებს, რომ შეუძლებელია ჩვენ შორის რამე მოხდეს. ნუ ყოველთვის მე მინდა, რომ ის ჯერათეს. დაახლოებით თითქოს არსებობს ჰიპოთეტური პასუხი, ვიცი დაახლოებით რას მიპასუხებთ, მაგრამ მაინც მინდა გკითხოთ, თქვენ ახლა ამ პოზიციაზე ხართ, ღარიბაშვილის რჩეული თუ მაინც ვიძნე ივანიშვილის რჩეული? ამაზე მე მგონი, მე ვფიქრობ, ყველაზე ამოუწურავი პასუხი პარლამენტის თავმჯდომარემ გასცა პარლამენტის ტრიბუნიდან მთავრობის ნდობის გამოცხადების დღეს, როდესაც მან პირდაპირ ეთერში პირდაპირ თქვა, რაც როგორც იყო, როდესაც საკითხი დადგა, ანუ მათემატიკის გამო დავდექით იმ ვითარებაში, რომ მთავრობა ნდობაზე უნდა მოსულიყო პარლამენტში, ანუ 7-მდე შეივსო გადამდგარი მინისტრების რაოდენობა. თემები, რომელზეც ჩვენ უკვე კარგახანია ვსაუბრობდით და ეს არავისთვის საიდუმლო არ იყო და ჟურნალისტებმა ყველაზე უკეთ იცით, თქვენ ჯერ კიდევ ეთერში იყავით, როდესაც ამ თემებზე საუბარი დაიწყეს რესპუბლიკელებმა. უბრალოდ ჩვენ აღმოჩნდით ვითარებაში, როცა ეს ყველაფერი ამ ყველაფრის ფორსირება უნდა მომხდარიყო. ანუ ჩვენ ჰქონდა შეთანხმება, პოლიტიკური შეთანხმება, მათ შორის იმასთან დაკავშირებით, რომ მთავრობის კოალიციურობა კიდევ უფრო ხელშესახები თვალნათელი უნდა გამხდარიყო. ეს რა რიცხვში და რა საათში მოხდებოდა, ამაზე ბუნებრივი არ გვისაუბრია. და ვინაიდან მინისტრების ასეთმა გადადგომამ გამოიწვია მთავრობისთვის დობის გამოცხადების საკითხის დაყენება, ბუნებრივია, ყველას ერთი და იგივე აზრი გაუჩნდა, რომ ეს იყო მომენტი, როცა პირველი ნაბიჯები უნდა გადადგმულიყო სწორედ აი ამ კოალიციის სიმტკიცის დასტურის და დასადასტურებლად და საჩვენებლად. შესაბამისად, გიგლაც და მეც, ამ შემთხვევაში ეს ორივე აბსოლუტურად ერთი და იგივე შემთხვევა არის, ვართ კოალიციის რჩეული. ირაკლი ღარიბაშვილი კოალიციის ლიდერია და ეს მოხდა ურთიერთთანხმობით. ივანიშვილის როლი შეგიძლიათ რაიმე თი დაგვიდასტუროთ, ანუ არ კონკრეტულ დანიშნულში არავით არის, ზოგადად ეს ახსნათ. მოგილოცა. მე ეს არასდროს დამიმალავს და არც ეხლა არ ვაპირებ და არც არაფერი ამაში დასამალი არ არის, რომ მე ბატონ ბიზნესთან ურთიერთობა სულ მაქვს იმ პირველ დღიდან, როდესაც პირველად გავიცანის ეს ურთიერთობა ჩვენ არასოდეს არ შეგვიწყვეტია, რა თქმა უნდა, მომილოცა, ცოტა დამაბნია, იმიტომ რომ დავრეკა ქალბატონატო მოგესალმებითო და ვიფიქრე ნომერი შეეშალა, თქო და თინავერ, თქო და ვიცი ქალბატონატო გილოცავთ. კი, რა თქმა უნდა, მომილოცა. ახლა თქვენ ახსენეთ რესპუბლიკელების ორი კანდიდატი, ერთი თქვენ, ერთი აგულაშვილი. მაინც მინდა ვიკითხო, თითქოს კი ბატონო, არაფერი ალოგიკური, რესპუბლიკური პარტია ერთ-ერთი ლიდერი პარტიაა კოალიციაში, მაგრამ მაინც ჩდება კითხვა, კარგად ისარგებლა პოლიტიკურად, პრაგმატულად პარტიამ კოალიციაში შიგნით პოზიციების გასაუმჯობესებლად? კიდევ ერთხელ ამბობ, ეს გამოჩნდა ამ დანიშნულებით. მაგრამ ის, რომ ჩვენ კოალიციური ურთიერთობების გამტკიცებაზე ვსაუბრობდით, ეს შაშანდელი ოქტომბრიდან უკვე ფაქტი. და ის ცნობილი განცხადება, რომელიც ჩვენ გამოვაქვეყნეთ, გრძელი და მრავალპუნქტიანი, სწორედ ამის შესახებ. რაიმე ულტიმატუმი ქონდა რესპუბლიკელებს? იყო ბატონო? აი, ულტიმატუმის ფორმა ქონდა რაიმე? არავითარი ულტიმატუმი არ შეგვიძლია ვისაუბრო.
აი წავალთ თუ არ მივიღებთ რაიმე ამაზე ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ შაშან ოქტომბერში მაგრამ ამაზე ვერ ვისაუბრებთ დღეს ეს არაფერი აღარ მომხდარა ხო ისეთი რაც ამისკენ გვიბიძგებდა ჩვენი მხრიდან პრობლემა უკვე იმის შემდეგ რაც ჩვენ შიდა კოალიციური საუბრები ჩავთვალეთ რომ ამოვწურეთ ჩვენ ეს პრობლემა გამოვიტანეთ საჯაროდ არ დაგვიმალავს კულისებში არაფერი გადაგვიწყვეტია, არასად არავისთან არ გვიჭორავია, ჩვენ გამომედით და საჯაროდ თქვით, რა პრობლემების წინაშე იდგა კოალიცია, ერთი და მეორე როგორ ხედავდით ამ პრობლემების მოგვარებას. გაგახსენებთ, ჩვენ ორი ალტერნატივა შევთავაზეთ მაშინ საქართველოს და შესაბამისად ქვეყნის ხელისუფლებას და კოალიციას. ეს იყო ან ტექნიკური კოალიციის რეჟიმზე გადასვლა, როდესაც ყველას ჰქონდა სრული თავისუფლება და კოალიციას ვინარჩუნებდით ყველა ერთად იმისთვის რომ ვთქვათ ბიუჯეტის დამტკიცებას, თავრობის დამტკიცებას პრობლემა არ ქონოდა და ქვეყანა პოლიტიკურ კრიზისში არ შესულიყო, გამომდინარე ყველა იმ ისედაც არსებული პრობლემიდან რომელიც გვაქვს. და მეორე შევთავაზეთ ევროპული კოალიცია. რა თქმა უნდა, ევროპული კოალიცია ცხადია ხო, რასაც გულისხმობს, ეს გულისხმობს კოალიციურ შეთანხმებას, როდესაც პარტნიორები თანხმდებიან და ამ თანხმობის ნაწილი არის ასევე მთავრობაც. ეს იყო ბიზნაევანიშვილის პრემიერობის დროს. ასე გაკეთდა პირველი მთავრობა, საერთოდ ასე მოვიგეთ ჩვენ არჩევნები, ეს კოალიციური შეთანხმება არსებობდა. Ну შემდეგ დროთა განმავლობაში რაღაცნაირად გაიწოვა ეს ამბავი და თანდათანობით კოალიცია პარლამენტის იქით მაინც და მაინც ხელული აღარ იყო. რამაც შესაბამისად ბუნებრივია კომუნიკაციის პრობლემები გააჩინა და ასე შემდეგ. ამიტომ ჩვენ გასული წლის ოქტომბერში ძალიან ღიად და ნათლად და აბსოლუტურად ყოველგვარი ბრჭყალების გახსნით ვისაუბრებთ საჯაროთაც მათ შორის ამ პრობლემებზე და ამის შემდეგ უკვე კოალიციის შიგნით ბევრი დისკუსია იყო. პროცესი სამწუხაროდ გაფუჭდა თავისუფალი დემოკრატების წასვლის გამო. ვფიქრობ, რომ მათ იჩქარეს მაშინ. ამან შეაყოვნა მეტნაკლებად პროცესი, მაგრამ როდესაც კიდევ ერთხელ ვამბობ უკვე მთავრობის ნდობის საკითხი დადგა, იქ საერთოდ ეს თემა, რომ ვინმე ვინმეს ულტიმატუმი წაუყენა, ეს თემა ეს არ ყოფილა, ამიტომ ეს ყველაფერი უკვე ნალაპარაკები. ხომ ამას ვარკვევ უფრო ახლა. თქვენ წასვლის საკითხი ამეტავს რო რესპუბლიკელებს. ჩვენ წასვლის საკითხი არასოდეს არც ერთ ეტაპზე არ მდგარა, ჩვენ ამას ვამბობდით პარლამენტის ყველაზე მაღალი ტრიბუნიდან, ეს ბევრჯერ ითქვა, რომ რესპუბლიკელები იქნებიან ბოლო, ვინც დატოვებს ამ კოალიციას, იმიტომ რომ ჩვენ იმ ტიპის პასუხისგებლობა ავიღეთ ქართველი ხალხის წინაშე, რომ ეხლა იმ კომფორტის შესაძლებლობა თუ ბედნიერება აღარ გვაქვს, რომ გავდგეთ განზე და გარწმუნდებთ, საკვალიფიციური ოპონენტები გავხდებოდით, ადვილი იქნებოდა ეს ჩვენთვის, ადვილი, მაგრამ უპასუხისგებლო. ამაზე ბევრჯერ გვითხოვს, ჩვენ ეს შეცდომა ერთხელ დაუშვით 2003 წელს, როდესაც 2004 წელს უფრო სწორედ გაზაფხულზე, როდესაც ძალიან ადრეულ ეტაპზე მივატოვეთ ნაციონალური მოძრაობის კოალიცია მაშინდელი და ბევრი უბედურება რომელიც მოხდა მერე ჩვენ დაგბრალდა, ანუ იყო მოსახლეობის ნაწილი რომელიც თვლიდა რომ ჩვენ რომ იქ ყოფილიყავით ასეთი ვითარება არ იქნებოდა, ამ შეცდომას მეორე აღარ დაუშვით. გავიტანოთ თინა, როდესაც პარტიულად თუ პერსონალურად აღწევ წარმატებას, ხომ ბუნებრივია შემდეგი ნაბიჯი იგულისხმება, რომ უფრო უნდა წინ გადაიდგას. ხა თავდაცმინისტრის პოზიციიდან უფრო ძალიან ახლოს არის პრემიერის პოზიცია. კი ფიქრიათ ამაზე, შეიძლება რესპუბლიკურ პარტიასთან პერსონალურად თქვენ განგიჩდეთ ამ პოზიციის მოპოვების თუ დამსახურების ამბიცია? მე გითხარით წაღანაც, რომ კოალიციაში ყველაფერზეა საუბარი, არ არის საუბარი პოსტებზე, ისე როგორც არ იყო მანამდე. ამიტომ თქვა თინა თავდაცმინისტრი გახდებოდა ესე კონკრეტულად და ცალსახად არასდროს არ ყოფილა ნათქვამი. მაგრამ ამ წუთის მდგომარეობით ეს საკითხი არ დგას დღის წესრიგში, პრემიერმა აგერ გუშინ მიიღო ნდობა პარლამენტისგან. ამიტომ შესაბამისად ჩვენ ესე არ თამაშობთ, ჩვენ ესე არ ვიქცევით, რესპუბლიკელებს არ გვახასიათებს ამ ტიპის მოქმედებები. მე ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი ყველაზე უფრო საპასუხისგებლო საქმე ჩავიბარე და აქ უნდა დავამტკიცოთ რესპუბლიკელებმა, ისევე როგორც მეორე სამინისტროში, გიგლას შემთხვევაში, რა შეგვიძლია ამ ტიპის და ამ მასშტაბის პოლიტიკური თანამდებობა რესპუბლიკელებს პარლამენტის თავმჯდომარეს თუ არ ჩავთვლით აქამდე არ ქონიათ. ამიტომ ეს ასპარეზი ეხლა ყველაზე უფრო მეტად ჩვენი დასამტკიცებელია, ეხლა ბურთი ჩვენს მოედანზეა, როდესაც უნდა ვაჩვენოთ რეალურად რისი შემდგარი ვართ ჩვენ, ცალკე აღებულიც
გუნდურად როგორც პარტია და კიდევ უფრო დიდ გუნდში როგორც კოალიციური პარტნიორები. საერთოდ, როდესაც ხარ პოლიტიკური პარტია, ეხა ვინმე რომ გითხრათ, რომ ამ პარტიას აქ ინდივიდუალურად თინაზე ან გიგლაზე არ არის ლაპარაკი, ბუნებრივია, პარტიას არ უფიქრია, რომ ეყოლება პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი ან იგივე პარლამენტის თავმჯდომარეობის კანდიდატი ან პრეზიდენტობის კანდიდატი. Ну, ღრმად არასერიოზულია, მაშინ რატო ხარ პოლიტიკური პარტია, ხო, გაუგებარი. მაგრამ როდესაც ხარ კოალიციაში, ყველაზე მთავარი არის იმ თამაშის წესებით ითამაშო, რომელზეც წინასწარ შეთანხმებული ხართ და პატიოსნად აკეთო შენი საქმე და შენი წილი პასუხისგებლობა იტვირთო. ჩვენ ძალიან პატიოსანი მოთამაშეები ვართ როგორც წესი, ამიტომ არაფერს გავსე, რა თქმა უნდა, ამ თვითონ ლაპარაკი არის. ქაბოტონ თინა ღარიბაშვილი ძლიერი პრემიერია. ღარიბაშვილი ზუსტად ისეთივე პრემიერია, ისეთივე სიძლიერის თუ სისუსტის პრემიერია, როგორიც არის დანარჩენი მთავრობა, როგორიც არის დანარჩენი კოალიცია და მე უფრო მეც გეტყვით, როგორიც არის საზოგადოება. ისევე როგორც იყო წინა ხელისუფლების დროს და ისევე როგორც იყო ყველა იმის წინა ან იქნება შემდეგი ხელისუფლების დროს. მაშინ ჩვენ ვერ ვახერხებდით მოსახლეობისთვის, მოსახლეობასთან კომუნიკაციას როგორ ჩანს ისე ეფექტურად, რომ არჩევანი ყოფილიყო სხვა და ამიტომ მოსახლეობის არჩევანი იყო ის ხელისუფლება, რომელიც ყავდა და ზუსტად ესევე არის დღეს. ჩვენ ვცდილობთ, რომ ვიყოთ როგორ გითხრათ მაქსიმალურად აბსოლუტურადაც კი შემიძლია გითხრათ აბსოლუტურად ადეკვატური იმ რეალობის, რომელშიც ვართ. და ამის შესაბამისად მივიღოთ გადაწყვეტილებები და ვიმოქმედოთ. ამიტომ ერთი ადამიანი რამდენად ძლიერი არის, ეს არ არის მთავარი ამოცანა. განახლებული შემადგენლობით მთავრობა, შემადგენლობით მთავრობა უნდა აჩვენოს ძლიერია თუ არა საქართველოს სახელმწიფო გუნდი. და ეს გუნდი ერთობლიობაში უნდა დავინახოთ, ძლიერია თუ სუსტი. მის ნებისმიერი კომპონენტი მხოლოდ იმ შემთხვევაში მოახერხებს იყოს ძლიერი, თუ ეს გუნდი იქნება შეკრული. მე როგორც თავდაცვის მინისტრი, სულ რა გავგიჟდე ახლა, რაც არ უნდა ვაკეთო, ვერაფერს ვერ შევძლებ აბსოლუტურად. ვერცერთ რეფორმას ვერ გავატარებ თავდაცვის სამინისტროში, რაზეც თქვა ამ წუთას ფიქრობდა, ძალიან მინდა, მაგალითად ჩემი ოცნება არის, იყო ყოველთვის ეს თემა, სადაც მნიშვნელობა არ აქვს თავდაცვაში ხარ თუ რომ სადა ხარ რა სამინისტროში ხარ, განათლება არის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი პასუხი ჩვენი ქვეყნის გამოწვევებისთვის. ჩვენ სხვა ვერაფრით ვერ ვაჯობებთ ვერავის 21 საუკუნეში, თუ არა განათლებული საზოგადოებით, მაღალი რანგის კვალიფიკაციის მქონე ადამიანებით, რომლებიც შექმნიან საქართველოს მომავალს. იგივეა თქვა ჯარში, ხო? განათლებული, მომზადებული, მაღალი კვალიფიკაციის და პროფესიონალიზმის მქონე ელიტარული არმია არის ჩვენი პასუხი იმ გამოწვევებზე, რომელიც გვაქვს. ახლა მე რამდენიც არ უნდა ვილაპარაკო ამაზე, რამდენიც არ უნდა ვიძახო განათლება ჯარში ან უფრო ღირსეული პირობები ჯარის კაცისთვის, რაც ნიშნავს უკეთეს კვებას, უკეთეს აღჭურვილობას და ასე შემდეგ, ხო? თუ დანარჩენი გუნდი ჩემს გვერდში ადგას, ფინანსთა სამინისტრო თუ არ არის მზად იმისთვის, რომ ამ გამოწვევას ადეკვატურად ფინანსური უზრუნველყოფა გაუკეთოს, თუ პრემიერი ადგას ჩემს გვერდით, რომელიც შესაბამისად ბოლო გადაწყვეტის გამომიღებია, ხო, და პარლამენტი თუ არ არის, რომელიც ასეთი ტიპის ბიუჯეტს დაამტკიცებს, მე და თქვენ მიჯდებით ასე, მე მოგიყვებით როგორი მნიშვნელოვანია აკადემიის თავდაცვის აკადემიის გაძლიერება, ახალი სკოლების შექმნა, მაგრამ აქედან არაფერი არ გამოვა. ამიტომ ყოველი ჩვენგანი სიძლიერე, მე ერთ-ერთ ინტერვიუში სულ თავიდან, აი როდესაც პირველად გაჩნდა ამბები, რომ რესპუბლიკელები რაღაც თავისას აკეთებენ, თავის თავზე მუშაობენ საკუთარი რეიტინგისთვის, იბრძვიან მხოლოდ და ვთქვათ კოალიცია არ აინტერესებთ, მაშინ ვთქვი ერთ-ერთ ინტერვიუში, რომ ელემენტარული ჭეშმარიტებაა, როცა ამ ტიპის კოალიციაში ხარ. არ არსებობს ინდივიდუალური წარმატება აქ. ეს გამორიცხულია. ინდივიდუალურად წარმატებული ვერ იქნება ვერცერთი მინისტრი და ვერცერთი დეპუტატი. ჩვენ ან ერთად მოვიგებთ ამ გამოწვევებში, ან ერთად დავმარცხდებით და გავგვისტუმრებს ხალხი სახლში. შეუძლებელია, აქ სხვა ვერსია არ არსებობს. ინტეგრაციის ხარისხი ისეთია კოალიციაში, რომ სხვაგვარად ეს არ გამოვა. ერთადერთი შანსია, მაშინ უნდა წახვიდე. და როცა ამას არ გეგმავ, შესაბამისად ყოველი კომპონენტის წარმატებაზე ხარ ორიენტირებული, აწყობილი და მოტივირებული. რაც შეეხება კომუნიკაციას პრეზიდენტთან, თქვენ მიხვალთ ხოლმე პარლამენტში, როდესაც მას ექნება გამოსვლები, ხანდახან ეს პრობლემა იყო. მე ეს თქვი უკვე ერთხელ და ეხლაც გავიმეორებ, რომ დიახ, თუ ვარ საქართველოში, რამე თუ ისეთი არ ხდება, არ ვიცი, ნატოს მინისტერიალს თუ დაემთხვა, სამწუხაროდ ალბათ წავალ ბრიუსელში, მაგრამ დანარჩენ ყველა შემთხვევაში, რა თქმა უნდა, მე ვიქნები პარლამენტში. შეხვდით მას, აიცით, რატომ კითხულობ ამას ხაზგასმით, რაღაც დამრჩა მასშტაბი ჭდილება, როგორც მაყურებელს, რომ ის არ ელოდა თქვენგან
ზოგადად რესპუბლიკელებისგანაც და თქვენგანაც თითქოს ამ პოზიციის მიღებას. თითქოს რაღაცა სხვა მოლოდინი ჰქონდა და გახსენათ კიდეც, რომ ხიდაშელის გამო თითქოს ერთ-ერთი იყავით, რის გამოც ეს პერიოდი აიღო შეტანის. მინისტრების შერცვლილებას არ ვეთანხმებიოდა. ეს თავის დროზე თქვა, როდესაც ალასანია შეიცვალა. მე არ მომისმენია ჩემი გვარი ახსენა თუ არა ამიტომ ამაზე ვერაფერს გეტყვით, ჩემი ინფორმაციით ეს არ უთქვამს, მე არც ის არ ვიცი. მას ჩემთან რამე პრობლემა აქვს თუ არა აქვს პიროვნულად, გამიკვირდება, მაგრამ არ ვიცი, იმდენი წელია ვიცნობ, რომ და არასოდეს ამდენი წლის განმავლობაში ჩვენ კომუნიკაციის თემა არ ქონია არც ერთი დღე, მიუხედავად იმისა, ვინსად ვიყავით, ვთქვათ, გნებოთ პოლიტიკურად და გნებოთ იმ სოციალურ სამყაროში, რომელშიც ვცხოვრობდით, ამიტომ გამიკვირდება, არ ვიცი, მე პირველივე დღეს ვთქვი, რომ მზადვარ ნებისმიერ წამს 24 საათის განმავლობაში, როდესაც მას ექნება სურვილი და დრო მივიდე მის რეზიდენციაში და შევხვდე. 9 მაისს დილით, როდესაც მივედით მე და პრეზიდენტი უცნობი ჯარისკაცის საფლავზე, იქ რამოდენიმე წუთი გქონდა გავისაუბრეთ, ის ახლა ბრიუსელში, როდესაც დაბრუნდება უკვე ოფიციალური შეხვედრა გვექნება და იქიდან გავაგრძელებთ უკვე ამერთიერთობას. მე არავის არ არ მაქვს. ოფიციალურად არა. მიხართ თავისთან. არა, ოფიციალურად არა, ვინაიდან დილის 4-ის ნახევარზე ჩამოვედით ჩვენ თბილისში, დავასრულეთ პარლამენტის ხდომა. ხუმრობდით, რომ პირდაპირ ვაკის პარკში მივდივართ ყველაო და 9 საათზე მე და პრეზიდენტი ვაკის პარკში შევხვდით ერთმანეთს შესაბამისად. მეორე დღეს ის გაფრინდა. ამის უბრალოდ ტექნიკური შესაძლებლობა დროის თვალსაზრისით არ არსებობდა. მაგრამ შევთანხმდით იქვე, რომ როგორც კი დაბრუნდება ბრიუსელიდან, ეს შეხვედრა იქნება. რაც შეეხება დანარჩენს, თავდაცვის მინისტრი არის ის შესაძლოა ერთადერთი მინისტრი, რომელიც აბსოლუტურად თანაბარ, როგორც დროის თვალსაზრისით, ასევე თემატურათაც თანაბარ კომუნიკაციაში უნდა იყოს, როგორც პრემიერთან, ასევე პრეზიდენტთან, ის მთავარსარდალია, გარდა იმისა, რომ არის პრეზიდენტი და მე საერთოდ არავისთან პრობლემა არ მაქვს დღევანდელ ხელისუფლებაში. უფრო მეტი ჩემზეა გითხრათ, რაზეც ხშირად მაკრიტიკებენ, არც დღეს, რომ პარლამენტში ოპოზიციაში არიან, არც იმ ადამიანებთან არ მაქვს კომუნიკაციის პრობლემა. მე შესაძლებელია პრინციპული პრობლემები მქონდეს სხვადასხვა ადამიანებთან, მათ პოლიტიკურ პოზიციებთან, მათ გადაწყვეტილებებთან, რომლებსაც ისინი სხვადასხვა დროს იღებდნენ, მაგრამ ან პიროვნული შეუთავსებლობა მქონდეს ვინმესთან, მაგრამ ამას არასოდეს ამ 22 წლის მანძილზე, რაც ჩემო ცხოვრება ყოველი ჩვენგან ის ტელეეკრანზე გაირბინა, ამას ჩემთვის არასოდეს ხელი არ შეუშლია ვინმესთან კომუნიკაციაში, თუ კი ეს ჭირდებოდა საქმეს, ამიტომ მე ესე არ ვცხოვრობ, ესე არ ვითვლი, ესე არ ვუყურებ. მომწონ ხარ, შენთან მეგობრობა მინდა, მეგობრებს ვიღებ სახლში ჭიქა ყავაზე და დანარჩენი ეს არის ქვეყნისთვის სამსახური. რა შეეხება დისკურსს, რომელიც პირდაპირ კავშირშია თავდაცვის მინისტრთან, ეს არის რაღაცა ახალი ტიპის დისკურსი, ნატო მაინც არ გვიღებს და ეს შორეული პერსპექტივა შეიძლება არ იყოს, ამიტომ ახლოს არის ევრაზიის კავშირი და სხვა შორის ბოლო გამოკითხვებში ეს კითხვა გაჩნდა ევრაზიის კავშირი თუ ნატო დაახლოებით, ახლა ზუსტ ფორმულირება შეიძლება მე ვერ ვთქვა ახლა აქ. რამდენად საერთოდ ადეკვატურად მიგაჩნიათ ეს დისკურსი და აი კომუნიკაციას პრობლემა არ მაქვსო თქვენ თქვით არავისთანო. მიგაჩნიათ თუ არა, რომ საჭირო საუბარი ამ თემაზე და იმ პოლიტიკურ ძალებთანაც, რომლებიც ამ თემის ფორსირებას ახდენენ. ხო, ну, ხა ადეკვატურია თუ არა დისკურსი, თუ ის არსებობს, ადეკვატურია შესაბამისად, ხო? როდესაც არსებობენ ადამიანები შენს ქვეყანაში, რომლებიც X თემაზე საუბრობენ, მნიშვნელობა არ აქვს რა იქნება ეს თემა, არ ვიცი, ვიღაცა შეიძლება ISIS მოსწონს, ხო? ეს ნიშნავს, რომ ხელისუფლება იმ წუთიდან, იმ წამიდან ვალდებული ხდება ეს თემები მის თავის დღესასრულში ქონდეს. ამაზე ისაუბროს, კიდევ უფრო მეტი მოინდომოს, კიდევ უფრო მეტი მცდელობა განახორციელოს იმისათვის, რომ დაარწმუნოს შინ და გარეთ ყველა, ვთქვათ, არჩევანში, რომელსაც ის აკეთებს. არ ვიცი, შეგვიძლია ამ თვალსაზრისითაც ვთქვათ, რომ ჩემი დანიშნვა თავდაცვის მინისტრად, მათ შორის ამ ყველაფერზე პასუხიც იყო. თუ ვინმე სკეპტიკოსია, თუ ვინმე კითხვები ქონდა, თუ ვინმე არ ვიცი, ალტერნატიული აზრები უჩნდებოდა, ეს გადაწყვეტილება ერთ-ერთი ყველაზე დიდი და მყარი პასუხი იყო, ვთქვათ, ასეთი სკეპტიკოსებისთვისაც. ამიტომ ამ თვალსაზრისით მე ვფიქრობ, რომ ხელისუფლება სისტემურია და მიზანმიმართულია და ნაბიჯ-ნაბიჯ ახორციელებს იმ პოლიტიკას, იმ დავალებას, თუ შეგნებავთ, ასე ვთქვათ, რომელიც ჩვენ ქართულმა მომრჩევალმა მოგცა, როდესაც არჩევნებზე მოვდიოდით.
რაც შეეხება უნდა ვისაუბროთ თუ არა ამ პოლიტიკურ ძალებს, მე ვიტყოდი უფრო მეტად მოსახლეობას, ვიდრე პოლიტიკურ ძალებს, რომელსაც ერთადერთი ამოცანა აქვს ყოველ ჯერზე, როდესაც ამის საშუალება მიეცემა ისაუბროს იმაზე, როგორ უუნაროა ნატო, ან როგორ უუნაროა ევროკავშირი და აგერ არის მეორე ალტერნატივა, რომელიც მზად არის ხელგაშლილით გაზ და გელოდება, რომ გულში ჩაგიკრას. ასე ყავს გულში ჩაკროლი ჩვენი მოსახლეობის, ჩვენი ტერიტორიის 20% ამ ალტერნატიულ ძალას და, ნუ არ ვიცი, მე საერთოდ ძალიან მე პირადად პოლიტიკურ თვითმკვლელობად მეჩვენება საქართველოში დღეს რუსული პოლიტიკური პლატფორმით ცხოვრება, თუმცა რა თქმა უნდა ეს ამ პოლიტიკური ძალების არჩევანია, მათ სრული თავისუფლება აქვთ დღევანდელი საქართველო. ორ წელწადის წინანდელი საქართველოსგან იმით განსხვავდება სწორედ, რომ მათ თავში არავინ არ ჩაარტყავს, არავინ არ დევნის, კარებს არ უჭედავენ არც ერთ პოლიტიკურ ძალას იმის გამო, რომ განსხვავებული გეოსტრატეგიული ან გეოპოლიტიკური ხედვები აქვთ, თქვათ, იმ ძირითად მიმართულებასთან, რაც მართველი გუნდის და საქართველოს მოსახლეობის უდიდესი უმრავლესობის არჩევანია. ეს ნორმალურია, მე ვფიქრობ, რომ რაც უფრო მეტ 20-კაციან მიტინგს ჩაატარებენ, ამით საკუთარ მარგინალიზაციას ხას უსვამენ, ამით ძალიან კარგად აჩვენებენ ამ ხაზის სისუსტეს. ნატოს კარი ჩვენთვის მოხურულია, ეს არის ტყუილი. ეს არის პროპაგანდა, ეს არის რაშაცუდე, ეგრეთ წოდებული პროპაგანდა, რომელიც რა თქმა უნდა იმსახურება ერთადერთ მიზანს, რომ გააღვიოს, გააფართოვოს სკეპტიციზმი და შემდეგ ეს სკეპტიციზმი გადათარგმნოს, არ ვიცი, საბჭოთა ნოსტალგიაში 25 წლის მერე. ნუ მე ძალიან არარეალისტურად მეჩვენება, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ უნდა მოვდუნდოთ, რადგან არარეალისტურად გვეჩვენება და ვიფიქროთ, რომ ეს ყველაფერი ხო მოცემულობა, მაინც არ შეიცვლება და მოდი სხვა კვერად ვიმოქმედოთ. არა, რა თქმა უნდა, ამაზე ყოველდღიურად უნდა ვიმუშაოთ, მაგრამ გუშინდელი დღე, ჩემი აზრით, ყველაზე საუკეთესო დასტურია, ეს ორი კვირა უფრო სწორედ საუკეთესო დასტურია ამ პროპაგანდის სიყალბის და ტყუილის, როდესაც საქართველოში 350 ამერიკელი ჯარისკაცი ამერიკული ტექნიკით ტრენინგებს ატარებს ჩვენი ჯარისთვის, ჩვენ ჯართან ერთად, სწორედ იმიტომ, რომ ჩვენს ჯარისკაცებს არა მხოლოდ თეორიული და აკადემიებში ნასწავლი წარმოდგენა ჰქონდათ იმაზე, როგორ ოპერირებს, როგორ მოქმედებს ეს სისტემა, არამედ თავად საკუთარი თვალით, საკუთარი ხელით შეეხონ, მასთან ერთად ივარჯიშონ და უფრო კიდევ უფრო მეტად გამყარდეს მათი პოზიციები. და ყოველი დღე, რომელსაც გაატარებთ თავდაცვის სამინისტროში, მაგალითად ანალოგიურია საგარეო საქმეთა სამინისტროში და ნებისმიერ უწყებაში, დარწმუნდებით, რომ ეს არის, ну, არ ვიცი, გაუგონარი წარმოუდგენელი უპრეცედენტო თანამშრომლობის, მეგობრობის, ნამდვილად ხარჯში დგომის ისტორია, რომელიც იწერება ჩვენს თვალწინ საქართველოსა და მის დასავლელ სტრატეგიულ პარტნიორებს შორის. მოდი ჯერს დაუბრუნდეთ, თქვენ გაქვთ თქვენი პერსპექტივა, თქვენ ხედვა გაქვთ, რა გინდათ შეცვალოთ, როგორი მინისტრი უნდა იყოთ, მაგრამ საინტერესოა ჯარი როგორ აღიქვამთ თქვენ? აი, ქალი მინისტრი აბნევს ჯარს თუ აძლიერებს? ხო, ეხლა როცა ეს ჩემგან ზართული სათქმელია, რა თქმა უნდა, ერთი მეორე ძალიან ადრია ამაზე საუბარი, პირველი რეაქცია ან პირველი ემოცია შესაძლებელია განსხვავებული იყოს. ჯერჯერობით მეკეთილ განწყობის გარდა არაფერი არ დამინახავს და არ მიგრძნია. და ამაში აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ. მე არ ამგონია, რომ ქართულ ჯარისკაცებს რაიმე განსაკუთრებული ნეგატიური განწყობები ჰქონდათ, მინისტრი ქალი იქნება თუ კაცი ამასთან მიმართებაში, რაიმე განსაკუთრებულ განსხვავებას ხედავდნენ. ჩემი აზრით, მათთვის ყველაზე უფრო მთავარი და მნიშვნელოვანია, ვინც არ უნდა იჯდეს იქ იმ სავარძელში, იყოს მხოლოდ იმისთვის, რომ ყოველდღიურად უფრო ერთის მხრივ გაძლიერდეს ჩვენი ჯარი და მეორის მხრივ გაუმჯობესდეს მათი ყოველდღიურობა. უფრო ღირსეულ გარემოში იმსახურონ, უფრო მეტი შესაძლებლობები ჰქონდათ, რომ იდგნენ საკუთარი ქვეყნის სადარაჯოზე. ეს არის ჩემი აზრით მთავარი ამოცანა. მე ვფიქრობ, რომ ჩემი პოლიტიკური წარსული, გნებავთ ჩემი საზოგადოებრივი წარსული, საჯარო ცხოვრება, რომელთაც ცხოვრობდი, არ უნდა იყოს მაინც და მაინც პესიმიზმის საფუძველი მათთვის, რომ ან არ ვიცი, რაღაც ახლა უცბად კომფორტის გრძნობა დამეუფლება, რაღაც ბედნიერების წვერვალებს დავიპყრობ, დავჯდები და ჩავواردები ხიბულში იმითი, რომ მინისტრი ვარ და დამავიწყდება ის ყოველდღიურობა, რომელიც ჩვენს ქვეყანაშია. მე ვფიქრობ, რომ ჩემს ტემპზე, აქტიურობის ხარისხზე, მათთან კომუნიკაციაზე, პრაქტიკულად ყოველდღიურ კომუნიკაციაზე ბევრი რამე იქნება დამოკიდებული. მთავარი არის პროფესიონალიზმი, იყო გულშემატკივარი სფეროსი, სადაც ხარ და გიყვარდეს საქმე, რომელსაც ემსახურები და მე არ ვთავმშრომლობ არა ქარფერდან არჩენს.
ძალიან შთამბეჭდავი იყო თქვენი ერთი ფრაგმენტი, როდესაც შთამბეჭდავი არ დასამახსოვრებელი უფრო ალბათ. როდესაც თქვენ შეაჩერეთ ინტერვიუ, აი პრემიერი მიირეკავსო თქვი თუცებ კამერებთან. რაც მინისტრი გახდით, პრემიერი უფრო ხშირად გირეკავთ თუ პარლამენტის თავმჯდომარე? მე ხაც პრემიერისგან მოვდივარ ამ წუთას თქვენთან გადაცემაში. შეხვედრა გქონდა ერთობლივი ჩვენს პარტნიორებთან. ხო, არ ვიცი, და ზარების რაოდენობით თუ დავთვლით, პრემიერთან უფრო მეტი ზარი მაქვს თუ ზარების რაოდენობით დავთვლით. რას ამბობს მეუღლე? რა ფორმით მოგივიდა? ასეთ დროს დათოს, ნუ არ ვიცი, ეს დიდი ხნის წინ მოხდა. ეს დიდი ხნის წინ მოხდა, როდესაც ჩვენ შეთანხმებული ვართ იმაზე, რომ ეს არ არის ჩვეულებრივი ოჯახი, სადაც ცოლმა უნდა იფიქროს იმაზე, რომ ინერვიულოს იმაზე, რომ ზედმეტად არ დაიტვირთოს მისი მეუღლე, ან ქმარმა უნდა იფიქროს იმაზე, რომ რაღაც კომფორტული გარემო შეუქმნა საკუთარ ცოლს. მე ჩემები სული მას ეხსენებიან ხოლმე. ბევრი ეპიზოდი იყო ჩვენს ცხოვრებაში ესეთი, როდესაც რაღაც საკითხი რო დგებოდა ფრონტის წინახაზზე ვინმეს გაშვების, პირობითად რო ვთქვათ, ფრონტის წინახაზზე. მძიმე დღეები გამოვიარეთ ჩვენ ერთად, მათ შორის ქუჩაში ვცხოვრობდით ბევრი წლის განმავლობაში პრაქტიკულად, ოპოზიციაში ყოფნის დროს. ყველა რაღაც უხერხულად იყო ხოლმე, დათო იყო პირველი, ვინც ამბობდა, რომ რა თქმა უნდა თინაწავ. და ნუ ეს ძალიან ჩვეულებრივი ამბავია ჩვენთვის. ამიტომ როკლეთ გაგიშვათ ფრონტზე. მისთვის, კი, მისთვის ეს ის რა თქმა უნდა, მე ვარ დარწმუნებული, რომ სიამაყით დაელოდება იმ მომენტს, როდესაც სხვებიც აღიარებენ, რომ არ აქვს მნიშვნელობა ქალია თავდაცვის მინისტრი თუ კაცი. დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. Thank you.